ქუთაისში მომხდარი ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად 2 ადამიანი გარდაიცვალა. თვითმხილველების ინფორმაციით, ახალგაზრდობის გამზირზე 2 მსუბუქი ავტომობილი გაჩერებულ სატვირთო მანქანას შეეჯახა. შედეგად მსუბუქი ავტომობილების მძღოლები ადგილზე დაიღუპნენ. შემთხვევა გვიან ღამით მოხდა. ადგილზე მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდა პოლიცია და მიმდინარეობდა საგამოძიებო მოქმედებები. მომხდარზე დაწყებულია გამოძიება. უვიზო მიმოსვლის შეჩერება, კანდიდატის სტატუსის დაპაუზება და პერსონალური სანქციები ქართული ოცნების წევრებისათვის. ვრცელდება დოკუმენტი, რომელზეც ხვალ ბრიუსელში ევროკავშირის წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრები იმსჯელებენ. სანქციების პარალელურად დოკუმენტიდან ასევე ირკვევა, რომ ევროკავშირი საქართველოსთან უვიზო მიმოსვლის შეჩერებასაც განიხილავს. უმაღლესმა წარმომადგენელმა შემოგთავაზა სანქციების 2 პაკეტი გლობალური ადამიანის უფლებათა სანქციების რეჟიმის პარკლებში. სულ შემოთავაზებული იყო მომიტინგეების წინააღმდეგ ძალადობისთვის პასუხისმგებელი პირების 13 სახელი და გვარი. 2025 წლის ივლისში ევროპის საგარეო საქმეთა საბჭომ შემოგთავაზა 2 ახალი სია, რათა რეაგირება მოეხდინა საქართველოს ხელისუფლების მიერ მართლმსაჯულების სისტემის ინსტრუმენტალიზაციაზე. საბჭოში გრძელდება დისკუსიები იმ წინადადებებზე გადაწყვეტილებების მისაღებად. უნდა გაგრძელდეს ორმხრივი მაღალი დონის შეხვედრების შეჩერება გარდა იმ ჩართულობისა, რომელიც მიმდინარე კრიზისიდან გამოსვლის პოვნაზეა ორიენტირებული. საქართველოს რეგიონალურ პროგრამაში მონაწილეობა უნდა გადაიხედოს, შეჩერდეს უვიზო მიმოსვლა საქართველოს ყველა მოქალაქისთვის. წევრმა სახელმწიფოებმა შესაძლოა დამატებით განიხილონ ფიზიკური პირების წინააღმდეგ ქვეყანაში შესვლის აკრძალვები. ასოცირების შეთანხმების და ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის ნაწილობრივი შეჩერება ასოცირების შეთანხმების მეორე მუხლის დარღვევის საფუძველზე. გაფართოების გზასთან დაკავშირებული ნაბიჯები, როგორიცაა კანდიდატის სტატუსის შეჩერება, განისაზღვრება შესაბამის ფორმატში. წერია დოკუმენტში. The European Commission is preparing a warning letter to Tbilisi. ევროკომისია ამზადებს გამაფრთხილებელ წერილს თბილისისთვის და ეს წერილი მოიცავს გაფრთხილებას, რომ თუ ისინი კურსს არ შეიცვლიან, ევროკავშირი განიხილავს ვიზების ლიბერალიზაციის შეჩერების საკითხს. როგორც აღნიშნე, ეს არ არის ევროკომისიის გადაწყვეტილება, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ისინი ახლა ამას ახსენებენ. ეს რა თქმა უნდა მოხდა მას შემდეგ, რაც ევროპის საგარეო სამსახურმა განაცხადა, რომ ვიზების შეჩერების საკითხი ძალიან აქტუალურია და ეს მოხდა მას შემდეგ, რაც წევრმა სახელმწიფოებმა განიხილეს ეს საკითხი. განსაკუთრებით შვედეთია მომხრე, რომ ვიზების შეჩერების საკითხი განიხილონ ოქტომბერში დაგეგმილი ადგილობრივი არჩევნების შემდეგ. იმ შემთხვევაში თუ რაიმე გაუმჯობესება არ იქნება. ასე რომ ვიზების შეჩერება ახლა არ მოხდება. შეიძლება ეს საერთოდ არ მოხდეს, მაგრამ ახლა ამაზე ბრიუსელში ბევრგან საუბრობენ. გზაობა სულ უფრო და უფრო იზრდება, თუ საქართველო არ შეიცვლება. თუ არ არის გარკვეული შანსები, რომ ამ სიაზე იქნეს შეთანხმება მიღწეული, რა თქმა უნდა, კაია კალასი ამას აღარ გააქტიურებდა. ამიტომ გარკვეული შანსები არის. უნგრეთს და სლოვაკეთს შეუძლია, ძირითადად სლოვაკეთი მისდევს ხოლმე უნგრეთს, ანუ უნგრეთს შეუძლია დაბლოკოს ეს სანქცირებული ადამიანთა სია. ამ შემთხვევაში დაველოდოთ, როგორ მოლაპარაკებები გაიმართება 57 მინისტრს შორის. მაგრამ რაც შეეხება უვიზოს, აქ უნგრეთს არანაირი ვეტოს საშუალება არ აქვს, არც სლოვაკეთს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში 15-14 ქვეყანა საკმარისია, რომლებიც ამ მექანიზმს გააქტიურებენ ოფიციალურად ევროკომისიასთან და ევროკომისია შემდეგ გამოიტანს გარკვეულ დასკვნას და შეაჩერებს. საკითხი, რომლის დაბლოკვაც უნგრეთს და სლოვაკეთს არ შეუძლია, ეს არის უვიზო მიმოსვლის შეჩერება. შესაბამისად, უვიზო მიმოსვლის შეჩერება სანქციების პარალელურად ისედაც არის მაგიდაზე და დიდი ალბათობით ამჯერად თუ არა მომავალში უნდა ველოდოთ, რომ უვიზო მიმოსვლა გაჩერდება. მიუხედავად იმისა, სანქციები დაწესდება თუ არა. თუ სანქციების დაწესება ვერ მოხერხდა, ალბათობა იმისა, რომ უვიზო მიმოსვლა გაჩერდეს, გაიზრდება. მეორე საკითხი, რომელმაც შეიძლება განვითარება პოვოს, ეს არის აი ამ სანქციების პაკეტის ინდივიდუალურად აღსრულება, აი იმ 17 საგარეო საქმეთა მინისტრი, 17 ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრი, ვინც განცხადება გაავრცელა, აი იმ ქვეყნებმა ინდივიდუალურ დონეზე შესაძლოა აი ამ პაკეტის, სანქციების პაკეტის აღსრულება განახორციელონ. უნგრეთისა და სლოვაკეთის დაბლოკვის გამო დღის ეს რიგში დადგება უვიზო რეჟიმის შეჩერება, სავარაუდოდ პირველ ეტაპზე იქნება შეჩერებაზე საუბარი, ხოლო მოგვიანებით შეიძლება საერთოდ მის შეწყვეტაზე გადავიდეთ. ამ ეტაპზე ქართულმა ოცნებამ მიიღო ევროპელებისგან წერილი, რომელიც უკვე საკმარისი არის იმისთვის, რომ უვიზო მიმოსვლა შეწყდეს და შეჩერდეს. ასევე გთავაზობთ მეგატივის გამოკითხვას, თუ რას ფიქრობენ მოქალაქეები ქუთაისში უვიზო მიმოსვლის მოსალოდნელ შეჩერებასთან დაკავშირებით.
ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ შეჯერდეს ახლა ამას ჯერება საჭიროება, რომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს. ორი აზრი არა. დიდი სხვა არ მგონია, რომ სხვანაირადზე იყოს, ასე მგონია, ყველა ერთადზე უნდა ვიყოთ ამ შემთხვევაში. ძალიან ცუდად ალბათ. არ იქნება კაი, რა თქმა უნდა. მომავალი თაობა მაგაზე ფიქრობს, რომ იქნეს ვიზა ლიბერალიზაცია და ევროპაში წასვლა და ახალგაზრდებისთვის კაია და რაც კაია მომავალი თაობისა მივესალმები იმას. ალბათ თავრობას უნდა შეიცვალოს ან შეცვალონ აზრი და საჭიროა შვილები ასე ფიქრობენ მაგალითად კაიაო და ჩემი შვილები და იქანა მაგენი ზახი შეუჩერეთ, არა არავინ არ შეუჩერებს. მაგი მონაპოვარია უყარ ამ თავრობს. არა გენოს მაგი არ მოხდება. ეს ხო თამაში არა. გაიჩერდნენ ნუ დარბიან ევროპაში და ნუ ვიზახი შეუჩერეთ არ შეიძლება. არ შეჩერდება. არა. ყველაფერი ცუდია ჯერჯერობით საქართველოში. და რაც უნდა გაკეთდეს, ჯერჯერობით ყველაფერი ცუდად აისახება. ეგ არის მე მგონი მართლა. ვიზა ლიბერალიზაცია მე მაგის საერთოდ არ მაქვს. ახლა თქვენ იყით ეს კაცი არის გამოუსვლელი კაცი, ამან არაფერი არ იცის და ყველა ლაპარაკობს. მე ნახევარი საბჭოთა კავშირი მაქვს ამორე ტრაილერზე მუშაობდი და დავდივოდი რა. ხოლო ახლა აგენი მე რუსეთი მერჩებია ყველა სავალაკო. რუსეთი მერჩებია, რუსეთთან ჩვენ დაცული ვიყავით. და დაგვიცავდა რუსეთი დღესაც ახლა რაღაც დაგიცავს იმას უნები ყოველდღე რომ არ მინდებ ხარ, ცუდი ხარ და არ მჭირდები. ეს არა ამართა. ადამიანი დაუჭირებელი არ არსებობს. ქვეყანა დაუჭირებელი არ არსებობს. ევროპას მე მგონი კარგი არაფერი არ მოაქვს ქართველი ერისთვის თუ საერთოდ კაცობრიობისთვის. არ უნდა შეუჩერდეს ვიზა ლიბერალიზაცია. უნდა მოვიშოროთ ბიძინა ივანიშვილი თავისი გუნდით ყველა უნდა ამოვზიგოთ ყველანი და ვიზა ლიბერალიზაციას გვექნება და ევროპაში და შევალ და ევროკავშირის წევრიც გავხდებით და შესანიშნავი ხელფასები გვექნება ეს ხალხი ვინც წასული ახლა ევროპაში ლუკმაპურიდან ნაშოვნი არა სასურველად ყველანი დაბრუნდება თავთავიანთ სახლში ახლა 3,700,000 ადამიანი ცხოვრობს ქართველი საქართველოში. აქედან 1,500,000-ზე მეტი წასულია ზოგი რუსეთში, ზოგი ევროპის ქვეყნებში, ზოგი ამერიკაში. თავარი არის რომ ეს კაცი თავისი ივით მოვიშორო. დიდი ევროპებით ეგ უზარმაზარი პრობლემა იქნება ბევრი ადამიანისთვის, რადგან ევროპის ქვეყნებში მოგზაურობა საერთოდ ფერუსის ძალიან საჭირო არის, რადგან აქ საქართველოში მაინც კარგი არ არის სიტუაცია და სოღანებში უწევთ ხალხს ასვლა იმისთვის რომ ფული ეშოვან ან ხო რა ბევრ რაღაცას ჭირდებათ ხოლმე და ამიტომ დიდი პრობლემა იქნება ძალიან საქართველოს საერთოდ ევროპისკენ ნელა იწევდა ხოლმე მაგრამ ახლა ძალიან შენელდა მაგ მოძრაობა ამიტომაც შესაძლებელია რომ ყველაფერი ახლა ცუდად რა თქმა უნდა ძალიან ცუდად ცუდად საყვარელო ცუდად იქნება ყველასთან კარგი ურთიერთობა გვინდა ჩვენ აბა ცუდი რად გვინდა მაგრამ ჯერ ჩვენ უნდა გავუკეთოთ ჩვენ თავს კარგი ჩვენ თავს ჩვენ უნდა მივხედოთ. ჩვენ სხვა ვერაფერს ვერ გაგვიკეთებს, ჯერ ჩვენ უნდა გავძლიერდეთ, ჩვენ უნდა მივხედოთ ჩვენ საქმეს, ჩვენ თავს და კარგად რო ვიქნებით, სხვაებიც უკეთესად გამოიხედავენ ჩვენსკენ. ჩვენ რო ცუდად ვიქცევით, ყველა ცუდად გვექცევა. ძალიან ცუდი იქნება, რა თქმა უნდა. მე ახლა შვილი საზღვარგარეთ ამხაც უკვე 8 წელიწადია. ბავშვიდან გამომდინარე პატარას პრობლემების შექმნა, რომელიც საქართველოში ვერ გაუგეს, საერთოდ ნახდებოდა და იქ მკურნალობს. მე თუ ჩემი შვილები ვერ ნახე ამ ხელა გზაზე, ამაზე მეტი საშინელება რა უნდა იყოს მშობლისთვის და ღმერთთან უკნასო შეჩერდეს. ბესელიას და დგებუაძეს არ ვიცნობდი. სილის გაწვნის დროს ვერ აღვიქვი, ვინ იყო ეს ადამიანი. დგებუაძე მაგინებდა. ჩემს თავს ვეკითხებოდი, რა ხდებოდა, ვერ ვიაზრებდი. ახლოს მოვედი, ავხედე,
გაჩერდა და სახეში შემაფურთხა. დღემდე ვერ ვპატიობ ჩემს თავს იმ სიმშვიდეს, როგორ არ დავლეწე იქაურობა, როგორ არ ვიყვირე შეურაცხყოფისა და უსუსურობისაგან. ამის შესახებ გამოცემა ბათუმელებისა და ნეტ გაზეთის დამფუძნებელმა მზია ამოღლებელმა ბათუმის საქალაქო სასამართლოში განაცხადა. ის დღევანდელ სხდომაზე მიმდინარე წლის 11 იანვარს აჭარის პოლიციის სამმართველოსთან გამართულ აქციასთან დაკავშირებით ჩვენებას აძლევს. მზია ამაღლობელის ჩვენების მიხედვით ირაკლი გებუაძე სამართალდამცავებს რომ არ შეეჩერებინათ ის მას სცემდა. ეთერ თურაძესთან მივედი, მინდოდა მარტო არ ყოფილიყო, მეც ვცდილობდი და თანამშრომლებსაც ვეუბნებოდი. პოლიციელებთან დისტანცირდით მეთქი, პოლიციელების გარემოცვაში რომ ვიყავი, გადამიარეს. როცა დაკავებულებზე ვეკითხებოდი, პოლიციელები აგრესიულად პასუხობდნენ, გვეუბნებოდნენ, რომ ვისაც უნდოდათ, იმას დააკავებდნენ, ბრაზის და უმწეობის ზღვარი მქონდა. სილის გაწვნის ფაქტი, საპატიმროში ვიდეო კადრი როცა ვნახე, მაშინ აღვიქვი, რადგან ეს ფაქტი მოხდა, ესე იგი გარდაუვალი იყო, სხვანაირად არ შევეძლო მომხდარიყო. ეს არ იყო დაგეგმილი ქცევა, ეს იყო იმპულსური ქცევა. არ ვიცი, ეგრეთ წოდებულ დაზარალებულ გებუაძეს რაში დაჭირდა ჩვენებაში ჩაეწერა, რომ ჩვენ ერთმანეთს ვიცნობდით. მე ბესელიას და გებუაძეს არ ვიცნობდი. სილის გაწვნის დროს ვერ აღვიქვი, ვინ იყო ეს ადამიანი. ძალიან სწრაფად მივყავდი. მესმოდა გინების ხმა. ვბრაზობ ხოლმე, აი ბრაზი მახრჩობს. გებუაძემ მკითხა, როგორ დამარტყიო, თავზე მედგა. ვცდილობდი არ შემეხედა დაკითხვის ოთახში. უსასრულოდ იგინებოდა, მოიწევდა ჩემკენ. შემიძლია მოსამართლეს ციხიდან გამოვუგზავნო ის სიტყვები წერილობით, თუ როგორ მაგინებდა გებუაძე. ამის გახსენება ძალიან მძიმეა ჩემთვის. ასეთ სიტუაციაში პირველად აღმოჩნდი და გაოგნებული ვიყავი, რომ მოიწევდა ჩემკენ. გაიყვანეს და ვიკითხე, ვინ იყო ეს ადამიანი მეთქი. ირაკლი გებუაძე იყო, მითხრეს. სახელი გვარი მეცნო. რა პოზიციაზე არის მეთქი? ბათუმის პოლიციის უფროსიაო. ოთახში სხვებით შემოდიოდნენ, გებუაძე რომ გაეყვანათ, ის მოიწევდა ჩემკენ. ჩვენება იმ ხალხს, ვინც ამას ისმენდა, არ მიუცია. ირაკლი გებუაძე ჩემკენ ფიზიკურად იწევდა, განცდა მქონდა, რომ უნდა დაერტყა. სხვა პოლიციელებს რომ არ შეეჩერებინათ, მცემდა. გებუაძე მაგინებდა. და ჩემს თავს ვეკითხებოდი, რა ხდებოდა, ვერ ვიაზრებდი. ისი ახლოს მოვიდა, ავხედე, გაჩერდა და სახეში შემაფურთხა. დღემდე ვერ ვპატიობ ჩემს თავს იმ სიმშვიდეს, როგორ არ დავლეწე იქაურობა, როგორ არ ვიყვირე შეურაცხყოფისა და უსუსურობისაგან, განაცხადა მზია ამაღლობელმა სასამართლო პროცესზე. მზია ამაღლობელის თქმით, ირაკლი გებუაძისათვის ხელის გარტყმა მისი მხრიდან იმპულსური რეაქცია იყო. პირი ისე მომექცა შენობაში, ჰარმონიულად ვიქნებოდი საკუთარ თავთან თუ სიტყვიარად გავცემდი პასუხს, მაგრამ ის რაც მოხდა ფურთხება, გინება და რასაც ადგილი ჰქონდა მისი მხრიდან, იმდენად მძიმე იყო ჩემთვის, უბრალოდ არ მომინდება ამაზე ლაპარაკი. შური ხომ არ ვიძიე ირაკლი გებუაძეზე, ეს იყო იმპულსური რეაქცია. ირაკლი გებუაძეს მაშინ შევხედე, როდესაც შემაფურთხა. მაშინ აღვიქვი ირაკლი გებუაძე. განაცხადა მზია ამაღლობელმა. ასევე მზია ამაღლობელმა სტიკერის გაკვრის ეპიზოდზე საუბრისას თქვა, რომ მან იცოდა, რომ სტიკერის გაკვრა არ ითვალისწინებს დაკავებას და ამიტომ პოლიციელის მხრიდან უკანონო ქმედების მოლოდინი არ ჰქონდა. სამმართველოსთან სტიკერი გავაკარი პროტესტის და სოლიდარობის ნიშნად, დაკავებული ადამიანების სოლიდარობის ნიშნად. იმ სტიკერზე იყო საინფორმაციო შინაარსი, რას უწუნებთ პროკურორო. ვიცოდი, რომ სტიკერის გაკვრა არ არის უკანონობა და პოლიცია უკანონობას რომ ჩაიდენ და საიდან უნდა მცოდნოდა. სახალხო დამცველის წარმომადგენელი გებუაძის შემოვარდნის შემდეგ შემოვიდა და არაადამიანურ მოპყრობასთან დაკავშირებით მკითხა. მე ორ ეპიზოდზე გავამახვილე ყურადღება, იმდენად ცუდად გავხდი, სახალხო დამცველის წარმომადგენელთანაც კომუნიკაცია მწირი მქონდა, აღნიშნა მზია ამაღლობელმა. ამასთან სილის გაწვნის ეპიზოდზე მას პროკურორმა ჰკითხა, რა იყო თქვენი მიზანი ამ შემთხვევაში, როდესაც ამ ქმედებას ახორციელებდით, რაზეც მზია ამაღლობელმა უპასუხა. ბატონო პროკურორო, უმწეობის ბრალი იყო, არ ვიცი, ვერაფერს დავამატებ. მოსამართლემ გადაწყვიტა, რომ აწუხებდა გარედან ხმაური და ესე შუა დაკითხვის დროს პროკურორი კითხავდა მზია ამაღლობელს,
რა დროსაც მიიღო გადაწყვეტილება და შეცვალა დარბაზი, როგორც მითხრეს, ძალიან პატარა. რამდენი ადამიანია თქვა დარბაზში? რამდენი ადამიანი უნდა დაიწყოს დარბაზში? როგორც მითხრეს, არ ვიცი ზუსტად, გადავამოწმოთ. შეცვალეს და არ ვიცი, ამდენი ადამიანი როგორ უნდა დაეტყვიოს 10 კაციან დარბაზში. უბრალოდ უნდა გადავამოწმოთ. ხალხში დღევანდელი დღე ძალიან ემოციურია დარბაზში, იმიტომ რომ ზია აძლევს ჩვენებას. ეხლა ეს მოსამართლე მიიღო გადაწყვეტილება, რომ შეეცვალა დარბაზი, იმიტომ რომ გარეთ მიმდინარე პროტესტი, როგორც ჩანს, სასამართლოსთვის აღმოჩნდა ის, რამაც ეს გადაწყვეტილება მიაღებინა, ამბობს, რომ ამით ხელი ეშლება პროცესს და გადაწყვეტა, რომ სხვა დარბაზში გაგრძელდეს სიტყვა. ამიტომ ველოდებით სხვა დარბაზში შესვლას. ჭიათურაში ვითარება უკიდურესად დამძიმდა პროტესტის 127 და შიმშილობის 25 დღეს შავლეგი გოგსაძემ გონება და კარგადად ძირს დაეცა. ადგილზე იმყოფებოდა სასწრაფო დახმარების ბრიგადა. გუშინ მშრალი შიმშილობა ასევე დაიწყო მაღაროელმა სიმონ მიქაცაძემ. ის წყლის მიღებაზეც უარს აცხადებს. მშრომელები დაკავებული თანამებრძოლების გათავისუფლებას ითხოვენ. ერთ-ერთი მოშიმშილე ცუდად გახდა, გონება და კარგადად ძირს დაეცა. შავლეგი გოგსაძე, რომელიც უკვე 25 დღე რაც უკვე შიმშილობთ. გამოვიძახეთ სასწრაფო დახმარება, უჭირს თვითონ ფეხზე წამოდგომა და ორი ორიენტაციის დაჭერა. აი სადაც ქვია მოწყვეტით დაეცა, რასაც ქვია ძირს და ვითხოვთ უბრალოდ ჩვენი მეგობრების განთავისუფლებას და არავინ ჩვენი პატრონი არ არის, ყურადღებას არავინ არ გვაქცევს. Las perheps of Gideon, Aurobidan, that's every compound. I said out there, what's happening out there, I'm probably what are they about that work for that? Someone others. მერაბ სარალიძე, გიორგი ნეფალიძე, აჩიკო ჭუმბურიძე და თენგო გველესიანი სისხლის სამართლის წესით 29 აპრილს დააკავეს საქმეზე გამოძიება თავდაპირველად სისხლის სამართლის კოდექსის 118 მუხლის მეორე ნაწილით გათვალისწინებული დანაშაულის ჯგუფურად ჯანმრთელობის განზრახ ნაკლებად მძიმე დაზიანების მუხლით დაიწყო, თუმცა მოგვიანებით მათ ბრალი დაუმძიმდათ. მერაბ სარალიძესა და გიორგი ნეფალიძეს ჯგუფური ძალადობის ორგანიზებასა და მასში მონაწილეობას, აჩიკო ჭუმბურიძესა და თენგო გველესიანს კი მონაწილეობას ედავებიან. დაკავებული მაღაროელების მორიგი სასამართლო პროცესი 17 ივლისს უნდა გაიმართოს. ეროვნული სატყეო სააგენტოს ცნობით ტემპერატურის მატება ტყეში ხანძრების გაჩენის რისკს ზრდის, ამიტომ საზოგადოებას სიფრთხილისკენ მოუწოდებენ. როგორც გავრცელებული ინფორმაცია შენათქვამი, ტყის ტერიტორიაზე კოცონის დანთება აკრძალულია ხეების ვარჯის ქვეშ, წიწვიან მოზარდ ტყეში, ძველ ნახანძრალებში, ტყის დაზიანებულ უბნებში, დამზადების ნარჩენებიდან გაუწმენდავ ტყეკაფებში, გამოუზიდავა დატოვებული დამზადებული მერქნის ადგილებში, ტორფიან და გამხმარ ბალახიან ადგილებში. ტემპერატურის მატება ტყეში ხანძრების გაჩენის რისკს ზრდის. გარემოსდაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო მოუწოდებს მოსახლეობას ტყეში გადაადგილების დროს განსაკუთრებული სიფრთხილე გამოიჩინონ და დაემორჩინონ დადგენილ აკრძალვებს. საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის თანახმად ტყეში სახანძრო უსაფრთხოების მოთხოვნათა დარღვევა, რასაც მოჰყვება ტყეში ხანძრის გაჩენა ან მისი გავრცელება გარკვეულ ფართობზე, აგრეთვე ტყის მოსპობა ან დაზიანება ცეცხლის წაკიდების ან ცეცხლისადმი დაუდევრად მოპყრობის შედეგად გამოიწვევს დაჯარიმებას 300-დან 500 ლარამდე. ტყეში დაუდევრობით გამოწვეული ხანძრის შემთხვევაში კანონი ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 4-დან 8 წლამდე. აღნიშნულია ინფორმაციაში. ტყის ხანძრების 90%-ზე მეტი სამწუხაროდ ადამიანების დაუდევრობით არის გამოწვეული. და რადგან გვიახლოვდება ზაფხულის ცხელი და აქტიური დასვენების პერიოდი, ვისარგებლებთ ის შემთხვევით და შევახსენებთ მოსახლეობას, რომ არსებობს წესები, რომლებიც უნდა დავიცვათ აუცილებლად გარემოში ყოფნისას. ეს არ ეხება მხოლოდ კოცონის არასწორ ადგილზე დანთებას ან ჩაუქრობლად დატოვებას, ეს ცალსახად უნდა დავიცვათ. სწორად დავანთოთ კოცონი და დავრწმუნდეთ, რომ ჩვენი ტერიტორიის დატოვებამდე კოცონი ნამდვილად ჩამქრალია. ეს ეხება ნარჩენების დატოვებასაც ტყეში, რომელიც ნამდვილად დიდი პრობლემაა და მაღალი ტემპერატურის პირობებში ჩვენს მიერ დატოვებული ბოთლები იქნება ეს თუ პლასტიკატი, თავისუფლად შეიძლება იქცეს ალების წყაროთ. ამიტომ ყველას მოვუწოდებ და ვთხოვ ნებისმიერი ჩვენი
ბუნებაში დასვენების დროს გავითვალისწინოთ ის ძალიან ელემენტარული წესები, დავანთოთ კოცონი მხოლოდ ამისთვის მოწყობილ სპეციალურ ადგილზე, თუ ასეთი ადგილი არ გვხვდება ტერიტორიაზე, ჩვენ თავად მოვაწყოთ, გავასუფთავოთ ტერიტორია 1 მეტრისა და 50 სანტიმეტრის რადიუსში. ჩამოყრილი ფოთლისგან, წიწვებისგან და ფოთლებისაგან და დავრწმუნდეთ, რომ კოცონი არის ნამდვილად ჩამქრალი და რასაკვირველი არ დავტოვოთ დარჩენები ტყეში. მწვანე მომავლისთვის კონკურსის გამარჯვებულები გახდნენ ტელეკომპანია მეგატივის ჟურნალისტები. თათია ახვლედიანი და ლიკა ჩოგოვაძე გარემოს დაცვითი ცნობიერების ამაღლებაში შეტანილი გამორჩეული წვლილისა და მდგრადი განვითარების თემაზე შთამბეჭდავი ნამუშევრის შექმნისთვის დაჯილდოვდნენ. ღონისძიება ბაზალეთის ტბის სანაპიროზე მწვანე ინჟინერიის ცენტრში მდგრადი ბიზნესის ფესტივალი 2025-ის ფარგლებში გაიმართა, რომელიც ბიზნეს, მედიას, სამოქალაქო სექტორსა და განათლების სფეროს აერთიანებს. გლობალური დათბობის პირობებში და მაშინ, როდესაც კლიმატი ყოველდღიურად იცვლება, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჟურნალისტებმა აქტიურად ვიმუშაოთ მსგავსი საკითხების გაშუქებაზე და საზოგადოების ცნობიერება უფრო მეტად ავამაღლოთ. ეს კონკურსი სწორედ ემსახურებოდა საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას და ძალიან მიხარია, რომ ამ კონკურსის ერთ-ერთი გამარჯვებული გავხდი. ფესტივალის ფარგლებში მწვანე ტრანსფორმაციის შესახებ პანელური დისკუსიები გაიმართა, მოეწყო ეკოლოგიურად პასუხისმგებლიანი ინიციატივების პრეზენტაცია. მწვანე ინჟინერიის ცენტრი ინდუსტრიებისათვის მწვანე რეიტინგის მინიჭების სისტემას აფუძნებს, რათა მდგრადი გარემოს შექმნაში თითოეულმა სექტორმა წვლილი შეიტანოს. დღევანდელი დისკუსიის მთავარი ნაწილი იყო ენერგოეფექტური საკითხების ფართო საზოგადოებამდე მიტანა, სადაც მედიას განსაკუთრებული როლი აქვს. დღეს ზოგადად წარმოდგენილი იყო სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, მათ შორის იყვნენ მედიცინის, სოფლის მეურნეობის, გარემოს დაცვის საკითხებზე მომუშავე ექსპერტები, პედაგოგები, თუმცა მათი საქმიანობა არაფერი არ იქნება, თუ არ იქნა მიტანილი ხალხამდე, იმ ადამიანამდე, ვისაც კონკრეტულად ეხება ესა თუ ის საკითხები. შესაბამისად, ჩემი ნაწილი სწორედ ამას ეხებოდა, თუ რამდენად მნიშვნელოვანია მოსახლეობის სწორად ინფორმირებულობა, რასაც ასევე ემატება რეგიონული მედიის ჩართულობის ნაწილი. ხალხ პლატფორმას ჩაუყარეთ საფუძველი, ეს არის მდგრადი ბიზნესის ფესტივალი, რომელიც ითვალისწინებს რამოდენიმე კომპონენტს, ეს არის ჟურნალისტების კონკურსი დარჩება ისევ დღის წესრიგში და შემოვიღებთ რეიტინგის კომპონენტ წარმოებებში წარმატებული კლიმატ-გონივრული წარმოებების რეიტინგის კომპონენტს, ამაზე მუშაობთ, იყო შეთანხმება, მოწონება და მომავალ წელს სიახლეს შევთავაზებს ბაზას, ეს იქნება რეიტინგების სისტემა სხვადასხვა დარგობრივი მიმართულებით, ეს იქნება სამშენებლო სექტორი, ეს იქნება სოფლის მეურნეობა, განათლება თუ ტურიზმი, ყველა მიმართულებით ვიმუშავებთ ამ საკითხებზე. გარემო ის ადგილია, სადაც ჩვენი დატვირთულობის 80%-ს ვატარებ და მნიშვნელოვნად ზეგავლენას ახდენს ჩვენზე და ეს არის არამატერიალური ბენეფიტი ჩვენი და რომელიც ჩვენ ყველანი ვართ ვალდებული, რომ მოვუაროთ გარემოს, სხვა შემთხვევაში ჩვენ ვერ ვიარსებებთ ელემენტარულად, გახედეთ თოვლიანი მთები, საწავი და გახედეთ მდინარეები, ნახევრები როგორ იქცევიან. ცოტა ხანში არაფერი აღარ დაგვრჩება ჩვენ, ამიტომ მნიშვნელოვანია ეს საკითხი. კლიმატის ცვლილებაზე პასუხისმგებლიანი ჟურნალისტიკის კონკურსი უკვე მესამედ ჩატარდა. 2025 წელს ყურადღება გამახვილდა ტყის რესურსებზე ზეწოლის შემცირებაზე, ბიოინჟინერიასა და ეკოსისტემების დაცვის მეთოდებზე. მდგრადი ბიზნესის ფესტივალი 2025-ის მიზანია აჩვენოს, რომ მდგრადი ბიზნესი არა მხოლოდ სოციალური სიკეთეა საზოგადოებისათვის, ის ასევე წარმატებული კომერციულად მომგებიანი ბიზნეს მოდელია. ფესტივალის მიზანია ასევე მდგრადი განვითარების პრინციპებზე დაფუძნებული ეკონომიკური ხედვის გაძლიერება და მწვანე ინოვაციების პოპულარიზაცია. საქართველოს ტერიტორიის 40% ტყეებს უკავია. აქედან 425 ჰექტარზე 400 წლოვანი მუხნარის ტყეა გაშლილი და მას ქუთაისის ფილტვებსაც უწოდებენ. კლიმატური ცვლილებების ფონზე წითელ ნუსხაში შესული იმერული მუხის ტერიტორია უმნიშვნელოვანეს როლს ასრულებს ქალაქის ჟანგბადით მომარაგებაში. თუმცა 10 წლეულების განმავლობაში უკანონო ჭრებმა, ნარჩენებით დაბინძურებამ, ნიადაგის დაჭაობებამ და სხვა ფაქტორებმა ტყე ძალიან დააზიანა. მუხნარის ტყე არის შეტანილი მომაკვდავ
ბიოცენოს შორის, რომელსაც ფინალი გამოუტანეს ასეთი, რომ ეს დღე გაქრება, აღარ იქნება. ამიტომ შეიტანეს მომაკვდავ კორომში, რომელიც დროთა განმავლობაში უკვე მცირდება. დღე დაავადებულია დღეს. დაავადებული არის მუხის დიდი ხარაბუზათი, ეს არის მწერი ხოჭო, რომელიც ხრავს მერქანს და ასეთი მერქანი გამოუსადეგი არია როგორც სამშენებლო მასალებისთვის, ავეჯის წარმოებისთვის, შეშათაც გამოუსადეგარია. ადრე ეს დღეები იწამლებოდა ყოველწლიურად თვითმფრინავებით. ამ მუხის ხარაბუზას საწინააღმდეგოდ. ახლა ხდება მხოლოდ სანიტარული ჭრები. დაავადებულ ხეებს ჭრიან და აშორებენ. კი ეს მეთოდი მიღებულია, მაგრამ თუ ყველა მოვჭერით, ისე სწრაფად მისი აღდგენა არ ხდება. გარდა ამისა, დაჭაობდა ეს ადგილები. და რომ დაჭაობდა უკვე ესეც იწვევს ამ ხეების ხმობას. საერთოდ კლიმატური ცვლილებები ყველაფერზე ახდენს გავლენას და თქვენ კარგად ხედავთ უკვე როგორი ცვლილებები არის. დავკარგეთ 2 სეზონი გაზაფხული და შემოდგომა, ეს ჩვეულებრივად ციკლური პროცესი. აუცილებელი არის, რაც შეიძლება მეტი ნარგავები დავრგოთ, მეტი ჟანგბადი გამოიყოს, ოზონის შრე აღსდგეს. შენოზოში ყოველი ნარგავებს და გინდა ასე უნდა იყოს მთელ ქალაქში. ქალაქი ჩვენია, ქვეყანაც ჩვენია, ხო? ამიტომ ყველაფერს უნდა გაფრთხილება და მოვუყო. მუხნარის ტყეში ხეების გადარჩენისა და განახლების მიზნით ეროვნულმა სატყეო სააგენტომ სამუშაოები 2018 წელს დაიწყო. უკონტროლო ძოვებისა და ავტომობილების გადაადგილებისაგან ხეების დასაცავად 2021 წელს 11 კილომეტრზე მეტი ტერიტორია შემოიღობა. ჩატარდა როგორც ბუნებრივი განახლების ხელშეწყობის ღონისძიებები, გაიწმინდა წყალსაწყვეტი არხებიც, რომელიც თავისუფლ ნიადაგთან დაკავშირებულ პრობლემებს ქმნიდა. ერთ-ორ ადგილზე ახალი არხების მოწყობაც მოხდა. ჩატარდა სანიტარული ჭრებიც, იმიტომ რომ ზოგიერთი ხის გადარჩენა სამწუხაროდ შეუძლებელი იყო და აუცილებელი იყო ამ სახის ჭრების ჩატარებაც. შემოღობიდან მეორე წელსვე გაჩნდა თავად წამოსული მოზარდ-აღმონაცენი ტერიტორიაზე და მათი რაოდენობა 5000 ცალი და მეტი გახდათ ჰექტარზე. თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქუთაისის მუხნარის მდგომარეობა დღის განმავლობაში დამაკმაყოფილებელი და უფრო მეტია, გაუმჯობესებისკენ მიდის. მუხნარის ტყის მთავარ გამოწვევად კვლავ რჩება მუხის დიდი ხარაბუზა, რომელიც გამეჩხერებულ კორომებში, ხის ღეროებსა და ტოტებზე დებს კვერცხს. იკვებება ლაფნითა და მერქნით, თუმცა მუხის დიდი ხარაბუზა დღეის მდგომარეობით დასუსტებულ სახეობადაა შეფასებული. მუხის დიდი ხარაბუზა შეიძლება ითქვას გადაშენების საფრთხის წინაშე მყოფ სახეობად ითვლება ევროპის მასშტაბით. შესაბამისად, მის წინააღმდეგ ბრძოლის ღონისძიებების, ესეთ ვთქვათ, რეკომენდაციები არ გვაქვს. თავად წერის ბიოლოგიიდან გამომდინარეც შეწამლა მსგავსი სახის ღონისძიებები არ გახლავთ ეფექტური. იქიდან გამომდინარე, რომ ეს წერი ძირითადად უკვე დასუსტებულ ხეებზე სახლობს და უკვე დასუსტებულ ხეებს აზიანებს, იმ შემთხვევაში თუ ქუთაისის მუხნარში ჩვენ გვექნება ჯანსაღი ახალგაზრდა მუხები, ის ასეთი ზიანის მოტანას ვეღარ გააგრძელებს. ბუნებრივი დამაზიანებლების გარდა მუხნარის ტყეპარკს, სადაც იმერული მუხის გარდა გავრცელებულია ფიჭვი, ევკალიპტი, იფანი და რცხილა, დღესაც უდიერად ექცევა ადამიანი. საყოფაცხოვრებო ნარჩენებით კვლავ ბინძურდება ტყის ტერიტორია. გაუფრთხილებლობის გამო სავალალო მდგომარეობაში აღმოჩენილი ბუნებრივი სიმდიდრის განახლებას კი წლები სჭირდება. ადრე თუ ორმაისობას ვზეიმობდით მუხნარის ტყეში, ეხლა ის ღონისძიებები აღარ ვატარებთ იქ, რათა მოვარიდოთ ეს ხალხმრავლობა და ჩვენს ადამიანის ახდეს ამ თელას. ადრე ამ ტყეში მხოლოდ სოკოს შესაგროვებლად დადიოდნენ. ეხლა სამწუხაროდ იძულებული ვართ შევღობოთ, რეგულაციები გავამკაცროთ, რათა ეს არ მოხდეს. დღეს ტყე უნდა გადავარჩინოთ და ძალიან ბევრი ადგილი გვაქვს დასასვენებელი და ის ადგილები გამოვიყენოთ. ამ ტყის აღდგენას სჭირდება წლები. გეტყვით რომ აი 10-15 წლის მუხა მხოლოდ 2 მეტრისაა. წარმოგიდგენთ, ანუ რამდენი წელი ჭირდება იმისათვის, რომ ეს განვაახლოთ. ადამიანმა ბოლო ტექნოლოგიური პროგრესით და არასწორად ბუნებრივი რესურსების გამოყენებით თავის დაღი დააჩინა, რა თქმა უნდა, ბუნებას. ამიტომ დღეს ამაში გაღებული ერთი ლარი ეს უდრის ასობით ლარს მომავალში, როდესაც ამოდენად ტყეპარკზეა საუბარი, მით უმეტეს ისტორიულ ტყეპარკზე. მე ვთვლი, რომ უმნიშვნელოვანესი მიღწევა იქნება ჩვენი ხალხისთვის და თვითონ საქართველოს მოქალაქეს და ჩვენს ქუთაისსაც მოუწოდებთ, რომ გამოვიდეს, არა აქვს მნიშვნელობა მისია თუ სხვისია, მოგიდოს ხელი და დაასუფთავოს ტერიტორია, მოუწოდოს თავის შვილებს, შვილიშვილებს, რომ ბუნებას უნდა მოუფრთხილდეთ.
ტყეებზე ნეგატიურზე გავლენას სოციალურ-ეკონომიკური განვითარებაც ახდენს, რაც მსოფლიოს მასშტაბით კლიმატის ცვლილებასთან ერთად ტყის ხანძრების რისკს ზრდის. კოპერნიკის კლიმატის ცვლილების სამსახურის მონაცემებით 2024 წელი დედამიწაზე ყველაზე ცხელი წელი იყო. გარემოს დაცვის ექსპერტი მამუკა გვილავა აღნიშნავს, რომ 1.5 გრადუსით ტემპერატურის მატება უარყოფითად აისახება როგორც ბუნებაზე, ასევე ადამიანებზე. სამწუხაროდ არ მინდა ალარმისტი რო ვიყო, მაგრამ არ არის შორს ის დრო, როცა ჩვენ ქალაქებში შეიძლება ესეთი მდგომარეობა იყოს და მინიმუმ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ შევარბილოთ ეს მდგომარეობა. რაც შეიძლება ნაკლები მანქანა უნდა დადიოდეს, საზოგადოებრივი ტრანსპორტი გავავითაროთ. მინიმუმ ქალაქებში აკრძალული უნდა იყოს საერთოდ რამის მოჭრა. ადამიანები, რომლებიც მაღალი ტემპერატურის ქვეშ მოუწევთ და სითბური ტალღების ქვეშ მოუწევთ ცხოვრება და ეს პირველ რიგში დაარღვევს ბავშვებს, მოხუცებს და არაგადამდები დაავადებით დაავადებულებს და შემდეგ მიყვება მთელი საზოგადოებაც. მე დავარქმევდი, რომ ერთ-ერთი გამოწვევა საქართველოში, დასავლეთ საქართველოში განსაკუთრებით ტენიანობის და ტემპერატურის კომბინაცია არის wet bulb temperature, ეგრე ქვია, 27-28 გრადუსია, რომელიც არის მკვლელი ტემპერატურა უკვე თუ ტენიანობასთან ერთად არის, ანუ ეფექტურად 27 გრადუსი ნიშნავს იმდენად მაღალ ტემპერატურას, რომ ადამიანი უბრალოდ ვერ უძლებს. ძალიან საგანგაშო პირობები არის. ნახშირორჟანგის კონცენტრაცია არის 420-ზე მეტი. იყო 280, გახდა 420 და იზრდება ვერ ვაჩერებ. და აი ეს მრუდი გვაქვს მოსატეხი და უკან ჩამოსაყვანი, თუ გვინდა რომ ჩვენმა შვილებმა და შვილიშვილებმა უბრალოდ მშვიდობიან, უკვე აღარ ვამბობ ჯანსაღს, მშვიდობიან სოფლიოში რო იცხოვრო. გარემოს დაცვის ექსპერტი აღნიშნავს, რომ ნახშირორჟანგის შთანთქმის პროცესში დიდ როლს სწორედ ძველი ტყეები ასრულებს. 1000 წელი არ იშლება ის ნახშირბადი, რომელსაც ჰაერში უშვებთ. და ერთადერთი საშუალება, რომ ეს დავამაგროთ, უკან შემოვატრიალოთ, ხომ, არის ტყეები. თან ძველი ტყეები. და დაუბრუნდეთ ისევ საღორიის ტყეებს, ხომ? ყველაზე უფრო უკეთესი აბსორბციის უნარი აქვს მრავალფეროვან ბუნებრივ ძველ ტყეს. მე მაგალითად ამ კონკრეტულ მაგალითზე შევთავაზებდი ქუთაისს, რომ მიფიქროს იმაზე, რომ თუ მოგვიწია სადღაც ხეების მოჭრა, ხო, თქვათ ან ეკოსისტემის დაკარგვა, 10-ჯერ მეტი უნდა დავუკვოთ, 10-ჯერ დიდ ფართობზე უნდა აღვადგინოთ. 2024 წელს ეროვნული სატყეო სააგენტოს მონაცემებით საქართველოში ხე-ტყის უკანონო მოპოვებისა და ტრანსპორტირების 721 ფაქტი გამოვლინდა. როგორც SQS-ის მწვანე ინჟინერიის ცენტრის დამფუძნებელი ზაალ ხელაძე ამბობს, რეგიონებში მოსახლეობის 95%-ისათვის გათბობის საშუალება კვლავ შეშაა. მისივე თქმით, საქართველოს ტყეები ყოველწლიურად 1.8 მილიონი კუბომეტრით მცირდება. ამ პრობლემის გადაჭრის ერთ-ერთი გზა ტყის მოვლასთან ერთად ენერგოეფექტური ღუმელები და სოფლის მეურნეობის ნარჩენების საწვავად გამოყენებაა. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ტყეს როგორც ოზონის ფენის და ასევე როგორც კლიმატის ცვლილების ნაწილში მიტიგაციისა და ადაპტაციის პროცესებისათვის ტყე არის ერთ-ერთი ოზონდამცავი კომპონენტი. აქედან გამომდინარე, ნებისმიერი ღონისძიება, რომელიც ტყეზე ზემოქმედებას შეამცირებს, არის მნიშვნელოვანი ჩვენთვის. საჭიროა ენერგოეფექტიანი ღუმელები, ანუ ღუმელები, რომლებიც ნაკლებ შეშას მოიხმარენ, ნაკლებ ბიომასას მოიხმარენ და უფრო მეტ სითბოს იძლევიან. ეს იძლევა საშუალებას, რომ ჩვენ შევაცვლოთ ტყეზე ზეწოლა. დღეს არსებული ღუმელები, რომლებიც ჩვენ გვაქვს მოსახლეობაში 35-40% ენერგოეფექტიანობისა და ენერგოეფექტიანი ღუმელები კი 75-80% იძლევიან სითბოსას, სასარგებლო სითბოსას გასათბობ არეალში. აქედან გამომდინარე, ორჯერ ნაკლებ ხე-ტყეს წვავენ. ღუმელთან ერთად საწვავსაც დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ თუ ჩვენ გამოვიყენებთ სველ შეშას, რომელიც ახლა ძირითადად რომელიც გამოყენებაც ხდება ჩვენს რეგიონებში, არა, მაშინ მისი თბოუნარიანობა 2.8 კილოვატია. ანუ ხოლო მშრალი შეშის და ბრიკეტი პელეტის 4.8 კილოვატია კილოგრამზე. ეს იმას ნიშნავს, რომ ორჯერ უფრო ეფექტური, 2.5-ჯერ უფრო ენერგოეფექტური. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პელეტი, ბრიკეტი, ანუ ამ ბიომასის გეომეტრიული სახსოვების სწორ გამოყენებას შემდგომში შინამეურნეობებისა თუ
ვთქვათ, კომერციულ სტრუქტურებში, დაწესებულებებში თუ სხვაგან და სხვაგან. მნიშვნელოვანია აგრეთვე წარმოებაში გამოყენებული იყოს სასოფლო-სამეურნეო ნარჩენები, მაგალითად ისეთი როგორც არის თბილის ნაჭუჭები, ისეთი როგორც არის ანასხლავი, ვენახი იქნება თუ ეხლა კონვენციონალური ბაღები გვაქვს, კონვენციონალური ბაღები და ანასხლავები. აქედან გამომდინარე ყოველგვარი ასეთი ტიპის საწვავის გამოყენება ნიშნულოვნად ამცირებს დღეზე ზეწოლას. მწვანე კლიმატის ფონდის პროექტი, რომელიც ითვალისწინებს ენერგოეფექტიანი ღუმელების განვითარებას, წარმოებასა და მოსახლებაში მის, ასე ვთქვათ, პოპულარიზაციას, ამ მიმართულებით წავიდა და ასუბსიდირებს ასეთი ტიპის ღუმელებს. გაუთხილდეთ დღეს, მოვიხმაროთ უფრო მეტი ადგილობრივი რესურსები, არაქსელური რესურსები, განახლებადი რესურსებზე გავაკეთოთ სწორება და ლოზუნგი დღეს შეუნახე შვილებს ამ შემთხვევაში იქნება გამართლებული. ტყეები ბუნების საჩუქარია და არ უნდა დავივიწყოთ, რომ მუხნარის ტყე ქუთაის სუნთქვაში ეხმარება, გვაძლევს უნიკალურ რეკრეაციულ ზონას, სადაც წლების წინ ირმებიც კი ბინადრობდნენ.